გამარჯობა, გამარჯობა, როგორ ხართ მეგობრებო? ნელ-ნელა წავედით სეზონის დასასრულისკენ. რამდენიმე ტურიც და ჩემპიონატების აბსოლუტური უმრავლესობა დასრულდება, მაგრამ ვის ადარდებს ეგ ამბავი? წინ ევროპის ჩემპიონატია, პირიქით მალე დასრულდეს ეს რაღაც ჩემპიონთა ლიგები და ეს ინტერტოტოს თასები და რაღაცები, მალე მორჩეს ეს რეალი ბარსა და ვიღაცები. და ევროპის ჩემპიონატი დაიწყოს რა. არის ასეთი საიტი, მეგობრებო, Days. ეს საიტი ითვლის ამა თუ იმ მოვლენამდე რა დროა დარჩენილი. ევროპის ჩემპიონატამდე დარჩენილია 54 დღე, 4 საათი, 29 წუთი და 58 წამი, 56, 55, 53, 52. Ну, ძალიან ამშვიდებს ნერვებს ეს საიტი რაღაცნაირად. შენი თვალით რო ხედავ, რო დრო გადის და დრო აკლდება, რაღაცნაირად ხვდები, რომ ჩემპიონატი ახლოვდება და მშვიდდები რა. ეგრე კი არ არის, რომ დრო არ გადის. აი, შენი თვალით ხედავ, რომ აი, ნახე. სანამ საუბრობდით, კიდევ ნახევარი წუთით მიუახლოვდით ევროპის ჩემპიონატს. დროის გასაყვანად ასევე შეგიძლიათ გამოიწეროთ უჯარიმოდ, დალაიქოთ ეს ვიდეო, ზარიზღილაკი ჩართოთ, ვიდეო გააზიაროთ, ძველ ეპიზოდებს ჩაუსხდეთ, ის ძველი ვიდეოებიც დალაიქოთ, Facebook-ზე გადმოხვიდეთ და იქაც გამოგვიწეროთ, ჩვენი TikTok-ი გამოიწეროთ, კომენტარებში დაგვიწეროთ იდეები, ეს რუბრიკა გვინდა, ის რუბრიკა გაასწორებ და ჩვენი მეგობრების ჯგუფს შეგიძლიათ შემოუერთდეთ Facebook-ზე, უჯარი მოდ მეგობრები, ასე ქვია და იქაც ვიმსჯელოთ რაღაცები და ამასობაში დაიწყება ევროპაც. მე რა შემიძლია ყველანაირად დაგეხმარებით, რომ დრო გაგაყვანინოთ ევროპის ჩემპიონატამდე. გადავიდეთ ხა გიორგი მიქაუტაძეზე, რომელმაც 31 ტურშიც გაიტანა. თუმცა მეცმა ამჯერად წააგო, გიორგი ყველაფერს აკეთებს, რომ მეცი დატოვოს ლიგა 1-ში, თუმცა ამაში ხელს უშლიან ლიგა 1-ის გუნდები, მათ შორის მეციც. ბოლო 4 შეხვედრაში მიქაუტაძემ 6 გოლი გაიტანა, მეცმა 1. ანუ თუ მიქაუტაძეს მეციდან ამოვიღებ და ესე ცალკე შევხედავ, 6-ჯერ მეტი გოლი გაიტანა ჟორჟმა, ვიდრე დანარჩენმა ფეხბურთელებმა ჯამში. 31 ტურის შემდეგ მიქაუტაძე ლიგა 1-ის ბომბარდირთა სიაში მე-7 ადგილზეა. უკეთესი შედეგიც ექნებოდა, მაგრამ, ნუ, ვიცით, რომ ნახევარი სეზონი არ გვინდა ამ თემაზე საუბარი. ამიტომ უფრო სამართლიანი იქნება ჩატარებული მატჩებისა და გატანილი გოლების შეფარდება დავითვალოთ. ჟორჟს თამაში საშუალოდ 0.65 გოლი გააქვს. იცით, ვის აქვს უკეთესი მაჩვენებელი? მარტო მბაპეს. ხოლოდ ბაპე უსწრებს ამ მაჩვენებლით ჯორჟს. ჟორჟი უსწრებს ობამეიანგს, ლაკაზეტს, ჯონათან დევიდს, ბენ იედერს, გონსალო რამოს, შარშანდელ მესის. შარშან ერთ მატჩში 9 გოლი ჰქონდა საშუალოდ მესის. ეს რა თქმა უნდა ხუმრობით. მესიზე ხუმრობა, ვიცი, რომ არავის გაგდით, ამიტომ მაინც. დღეს ზუსტად 1 თვე გავიდა იმ დღიდან, როდესაც ჟორჟმა გოლი ვერ გაიტანა. არ არის მარტივი გასახსენებელი ეგეთი მატჩები, როცა ჟორჟს ვერ გააქვს გოლი, ხო და გეუბნებით, კაი 1 თვე გავიდა უკვე ეგეთი ინციდენტიდან, რომ ჟორჟმა გოლის გატანა ვერ მოახერხა. საფრანგეთის ქალაქ მეცში გაჩნდა ხუმრობა, მართლა გაჩნდა ასეთი ხუმრობა მეცში, გულშემატკივრები ერთმანეთს ესე ეპატიჟებიან სტადიონზე, რომ დღეს მიქაუტაძის გოლის სანახავად წავიდეთ. მეცის თამაშზე წავიდეთ აღარ არის რა, იმიტომ რომ რავი, ან გაიტანს ჟორჟი, ან ვერ გაიტანს. სხვა საინტერესო არაფერი არ მოხდება რა. იტალიურ პრესაში გაჩნდა ინფორმაცია, რომ მიქაუტაძე ნაპოლის ინტერესის სფეროში მოხვდა. აქ შეგვიძლია ფრთხილიტაში დაუკრათ. მაინც ფრთხილიტაში, რომ ახლა თან კაი ინფორმაცია, თან გვინდა ეგ გადასვლა, არ გვინდა, გასარკვევია რაღაცები და ამიტომ აი ესეთი ფრთხილიტაშია.
ჯოვანი მანა ხდება ნაპოლის სპორტული დირექტორი, რომელსაც დიდი ხანია მოსწონს მიქაუტაძე. თუ აქამდე ნაპოლიდან კვარას წასვლას გულშემატკივრობდით, ახლა ცოტა დავიბენი კვარა და ჟორჟი ერთად, ერთი სეზონი ხო არ, რაღაცა ეგეთი ფიქრები მოდის თავში. მე თუ მკითხავთ ნაპოლის არა თუ ჟორჟი, ჟორჟიც უნდა დაიმატოს, არც კიტეიშვილი აწყენდა ნაპოლის ჩემი აზრით, არც ქოჩორაშვილი აწყენდა. რა ვიცი, დიეგო დემეს ხელფასით ორივეს დაიმატებდით და ორივე გამოგადგებოდათ ჩემი აზრით. ერთია ნაპოლის ინტერესი, მეორეა ჩვენ გვინდა თუ არა ჟორჟი ნაპოლიში. ჟორჟი სპეციფიური ფორვარდია, ისეთი დაბალი, სწრაფი, ტექნიკური. ძალიან მნიშვნელოვანია გუნდის სათამაშო სტილი, რომ ჟორჟი მოერგოს ამ გუნდს. ყველა გუნდში გიორგი ვერ ითამაშებს. გასათვალისწინებელია ისიც, რომ ნაპოლის უკვე ჰყავს ჟორჟის სტილის თავდამსხმელი, რასპადორის გულისხმობ. აქედან გამომდინარე, ოსიმენი თუ წავა და დიდი ალბათობით წავა, ნაპოლიმ უნდა ეძებოს მაღალი, სწრაფი ფიზიკური მონაცემების ხარჯზე, რომ ჩაგრავს მცველებს ეგეთი ფორვარდი. ალბათ ესეთი უნდა ეძებოს, იმიტომ რომ ჟორჟის სტილის ჩემი აზრით ყავთ. ასევე მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, ვინ იქნება ნაპოლის მწვრთნელი და მას როგორი ფორვარდი უნდა. იმიტომ რომ აიაქსი აღარ უნდა განმეორდეს, როცა სპორტულ დირექტორს ჟორჟი მოსწონდა, მაგრამ მწვრთნელი არათამაშებდა. ხო და ჯერ გავიგოთ, ვინ იქნება მწვრთნელი, მერე გავიგოთ ის მწვრთნელი, რას ფიქრობს ჟორჟზე და მერე ვთქვათ, რამდენად კარგი იდეაა ჟორჟი ნაპოლიში. მწვრთნელი 51%-იანი ალბათობით იქნება კონტე. მინდა ვურჩიო დელაურენტის, რომ ნაპოლის მწვრთნელად დანიშნოს ქართველი. ქართველი მწვრთნელი. იმიტომ რომ ჩვენთან მწვრთნელები მიჩვეული არიან ყოველ სამ თვეში გაშვება დანიშნას და საკაიფოდ გაუგებთ ერთმანეთს დელაურენტისი და ქართველი მწვრთნელები. დამიჯერე აურელიო ჩვენს მწვრთნელებს, შენზე უარეს პრეზიდენტებთან უმუშავიათ, პრობლემა არ იქნები. შენ შეგახსენებთ გასულ სეზონში საქართველოს ჩემპიონატის 10-ვე კლუბმა შეიცვალა მწვრთნელი მინიმუმ ერთხელ. ყველამ, ჩემპიონიც და გავარდნილიც, ყველა უკმაყოფილო იყო მწვრთნელის მუშაობით. არავინ ბედნიერი არ ყოფილა. ამიტომ გონია, რომ ქართული ფეხბურთი და ნაპოლი უფრო უნდა დავახლოვდეთ ერთმანეთთან და ქართველი მწვრთნელი ჭირდება ჩემი აზრით ნაპოლის. რა, 4-ჯერაც რო გაუშვას იმ მწვრთნელი, ვინ არის ხმის ამომღები, რომელ ქართულ მწვრთნელს გააკვირვებ, ეხა ყოველ სამ თვეში 4 თვეში მწვრთნელის გაშვებით. ახლა კი რუბრიკა ქართული სპორტული პრესის მიმოხილვა. ვიცი რომ გიყვართ სპორტული პრესის მიმოხილვა. პირველი სათაური გვაქვს გრძელი. გრძელი სათაური, სტატიაც რო შეიძლებოდა ყოფილიყო, მაგხელა სათაური. სარი ნაპოლიში არ დაბრუნდება. სამაგიეროდ კონტეზე გეტყვით, რომ იოლანდამ პარტენოპეიზე ისაუბრა. ეს არის სათაური. ანუ ის რომის მერე 2-3 სიტყვა ჩაამატე, სტატიაა ჩვეულებრივი რა. რას ვიგებთ სათაურიდან? მოდი ჩავშალოთ. იოლანდა ალბათ სპორტის ჟურნალისტია და სათაურიდან გამომდინარე რაღაც ინფორმაცია ჩაუვარდა ხელში. მოდი გავხსნათ სტატია, სადაც კითხულობთ. დაბრუნდება თუ არა სარი ნაპოლიში? ვფიქრობ, ამის შანსი ძალიან დაბალია, ამბობს იოლანდა. ანუ არ დაბრუნდება კი არაო, პატარა შანსიაო. ანუ სათაურში წერია, რომ არ დაბრუნდებაო. შიგნით ამბობს, რომ პატარა შანსიაო. ოკეი. ისევ დაუბრუნდეთ, ისევ სათაურზე დაუბრუნდეთ. სარი ნაპოლიში არ დაბრუნდება. სამაგიეროდ კონტეზე გეტყვით, რომ ხო და აქ ხო ლოგიკური დასასრულია, დაბრუნდება, ხო? ანუ ის არ დაბრუნდება, სამაგიეროდ ეს დაბრუნდება, ხო? სტატიაში ვკითხულობთ. ვიცი რომ კონტე და დელაურენტისი მოლაპარაკებებს მართავენ, თუმცა არ ამგონია რომ საქმე კონკრეტულ წინადადებამდე მისულიყო. ანუ არც კონტეზე იცის რამე იოლანდა და არც სარიზე. და ეგეც წინადადებას ხომ მეც ვიტყოდი რა, ან ისე იქნება, ან ასე, გიორგი ჯავახაძე. ანუ რატო მითარგმნით ისეთ სტატიას, რომლითაც ვერ ვიგებ ახალს ვერაფერს?
აი რას რა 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 დასაწერი ეს სტატია? ეხა რომ იოლანდამ არ იცის არაფერი. შემდეგი სათაური ასეთია. გვარდიოლას ნაპოლის გაწვრთნა ვთხოვე. იცით რა მიპასუხა? პარტენოპეის ყოფილი ფეხბურთელი. ამბობს ანუ. ამ სათაურიდან ვერაფერს ვიგებთ. არც ის ფეხბურთელი ვიცით, ვინ კითხა, არც გვარდიოლას პასუხი ვიცით. ამ და რა თქმა უნდა გვაინტერესებს. ამიტომ ხსნით სტატიას და ვიგებთ რომ ეს ფეხბურთელია მასიმილიანო ესპოსიტო. არ დაგიმალავთ და არ მახსოვს ეს ფეხბურთელი ვინ იყო, რას წარმოადგენდა. სტატიაში ვკითხულობთ ესპოსიტოს სიტყვებს. ყველანაირად ვცადე რომ გვარდიოლა ნაპოლიში წამოსვლაზე დამეყოლიებინა. თუმცა მითხრა რომ მანჩესტერ სიტისთან მოქმედი კონტრაქტი ჰქონდა. განაცხადა ესპოსიტო. ვაუ! ვინი ფიქრებდა? ანუ არცალიაო, ხო? მუშაობო. მე რა მაინტერესებს, იცით? ესპოსიტო რა შუაშია? ვინ ეკითხება ნაპოლის მწვრთნელის პოვნას? ესპოსიტოს. ხო და არა, იქნება ეკითხება, ხო? არა, ანუ პირველი განცდა გაქრო, ეს ეძებს მწვრთნელს რა და გვარდიოლას მიწერა. ხო და ამიტომ სტატიაში ხომ უნდა იყოს ინფორმაცია, რომ აი ესპოსიტო ეძებს მწვრთნელს რა ნაპოლისთვის. ხო და მსგავსი არაფერი არ წერია. სტატია რო წავიკითხე, ანუ უფრო მეტი შეკითხვა გაჩნდა ვიდრე პასუხი. მე მაინტერესებს გვარდიოლას რო ეთქვა, კი, გავწვრთნი ნაპოლისო, მე რა ხდება? ანუ ჩემოდნებით რომ მიდის გვარდიოლა რა ნაპოლის ბაზაზე და რა ხდებაო და დაცვა რო არ უშვებს. ხო და ეს პასუხობს რომ ისაო, რა ქვია, ესპოსიტომ შემომთავაზავ მწვრთნელობაო. ესპოსიტო ისე ეკითხება, მაიცა დაურეკავ და რო რეკავს? არსად. ვინაიდან ამ სტატიიდან ვერაფერი გავიგე, ან ესპოსიტო რა შუაშია, ან რატო ლაპარაკობს, ან გვარდიოლა რა შუაშია, მოვგუგლე და ესპოსიტო და გვარდიოლა თანაგუნდელები ყოფილან ბრეშაში 2001 წელს და ეს ესპოსიტო თან ნეაპოლელია და უბრალოდ გული შეტკივა ნაპოლიზე და ძველ თანაგუნდელს ხუმრობით გვარდიოლას უთხრა წამოშეჩემა ნეაპოლშიო და სუ ეს იყო ეს ამბავი რა. მე კიდე ვიფიქრე რომ ნაპოლი დაეჩალიჩა გვარდიოლას და რა იცი რა ხდება კვარა გვარდიოლასთან ოცნების კოშკები ავაწყე და თურმე ძველმა ნაცნობა მიწერა უბრალოდ დავი ძველ მას შევიკრიბოთ ერთი ბრეშას ბიჭებიო და ეგ იყო სულ რა. ბოლო სათაური დღეისათვის ლეგენდარული მსოფლიო სპორტიდან რა თქმა უნდა ასეთი სათაურია. სარა, ფერანი, რობინი და ზაზა. ეს არის სათაური. სარა, ფერანი, რობინი და ზაზა. ძალიან მომინდა ამ სათაურის ლოგიკის ამოხსნა ისე, რომ სტატია არ წამეკითხა და მართლა აი ვიმუშავე რა, ვიფიქრე ბევრი, რა შეიძლება იგულისხმებოდეს აქ. ესეთი ლოგიკა ამ აქამდე მივედი, რომ აი ფერანი, აქ იგულისხმება ფერან ტორესი, ვეჭველი. სარა ალბათ არის მისი მეგობარი გოგო. ქართულ და არამხოლოდ ქართულ პრესახში ხშირად იწერება ფეხბურთელების შეყვარებულებზე. რობინი ვინ არის ვერ ხვდები, სავარაუდოდ სარას და ფერან შორის სიყვარულში ფიგურირებს დადებით ან უარყოფით როლში. რაღაც ლოგიკა დავალაგე, მაგრამ ზაზა? ზაზა ვინ არის? აი რაღაც მივედი ბოლომდე რა, გამოხსენი ფაზლი, მაგრამ ზაზას ვერ უშვები ვერაფერს. ვინ ზაზა? ხანგრძლივი ფიქრის და ხელების სავსავის შემდეგ დავნებდი და გავხსენი სტატია. როგორც აღმოჩნდა, ლუის ენრიკეს შვილი სარა ყოფილა ფერანის შეყვარებული, ანუ რაღაცები სწორად დავალაგე და დაშორდნენ რობინის გამო რა, ვიღა ამ რობინის გამო და ციტირებ: საუბარია რეალ სოსიედადის 27 წლის მცველზე, რობინ ლენორმანზე, რომელმაც ეს ამბავი უკვე ცასა და მიწას მოსდო და როგორ ჩანს ნამეტანი ამაყება ფერან ტორეს ასეთი დიდებული გოგო რომ აართვა. ხოლო ამ ყველაფერზე სარას მამა, დიდი ლუის ენრიკე დუმს, ვითარცა 320 ავტობუსის მძღოლი ზაზა. როდესაც რომელიმე ცნობის მოყარე გზავრი რაიმეს ეკითხება. მოკლედ, ამ სასიყვარულო ამბავში ზაზა არაფერ შუაში არის.
უბრალოდ სტატიის ავტორმა შედარებისთვის გამოიყენა 320 ნომერი ავტობუსის ძღოლი ზაზა, რომელსაც შეადარა ლუის ენრიკე იმის გამო, რომ რაღაცებს არიმჩნევს, ვითარცა ზაზა. ანუ ლუის ენრიკე არიმჩნევს რაღაცებს, ვითარცა ზაზა. ხო და ამის ამოხსნის შანსი, მოდი შევთანხმდეთ, რომ ამ ფაზლს მე ვერ ამოხსნიდი. სარა მივხვდი, ვინ იყო, ფერანი მივხვდი, რობინი რო ან კაი ტიპი იქნებოდა ამ სიყვარულში, ან ცუდი მაგასაც მივხვდი, მაგრამ ზაზას მე სათაურში არ იმსახურებდა ზაზა გამოტანას, გაიგე, აი რა არის აქ უსამართლობა რა? ხვდები? ანუ სათაურში გამოგაქვს თავარი ამბები და თავარი გმირები რა და ზაზა რო გამომიტანე სათაურში მგონია რომ რამე მნიშვნელოვანი ის უნდა ქონდეს. ამიტომ უშანსოდ ვიყავი რა და ავტორებს თხოვ რომ შემდეგზე ისე ჯერ ხო ახლა ზაზას ადგილას წარმოიდგინე. ჯერ სად მოხვდა სოფლიო სპორტში ერთ-ერთ სტატიაში ლუის ენრიკეს შეადარეს და თან სათაურშიც გაიტანეს. ზაზასი? არა. გადავიდეთ სხვა სპორტებზე. აუცილებლად უნდა ვთქვათ რაგბის კლუბ აიაზე. ჩვენ როგორც პროკუთაისური გადაცემა შანსს ვერ გაუშვებდით ხელიდან არ გვეთქვა რომ აია საქართველოს ჩემპიონია. აქ 1-2 სხვა გუნდის გულშემატკივარით შემოპარულა. ეს არის აიას მეხუთე ჩემპიონობა, იმედია წელს ტორპედოც იჩემპიონებს და პირველად მოხდება რომ ერთ წელს ქუთაისი რაგბიშიც იჩემპიონებს და ფეხბურთშიც. ესეთი გეგმა მაქვს. აბა თქვენ თუ იცით რამდენი ქართული ქალაქია ისეთი, რომელსაც ფეხბურთში წყავს ჩემპიონი, რაგბიშიც და კალათბურთშიც. მე არ გეტყვით, იმიტომ რომ არ მინდა რომელიმე გამომრჩეს. ძიუდოში ძალიან კარგად გამოვედით ევროპაზე. 7 მედალი ავიღეთ, 2 ოქრო, 2 ვერცხლი, 3 ბრინჯაო. ტატო გრიგალაშვილი მესამედ გახდა ევროპის ჩემპიონი. 24 წლის ასაკში ევროპის სამგზის ჩემპიონია და 34 წლის რამდენი ჩემპიონი იქნება, ხო ხვდები? ვილოცავ ძიუდოისტებს ამ წარმატებას და ველოდებით მედლებს ოლიმპიადაზეც. ხელბურთელებს ელოდებათ 9 მაის ძალიან მნიშვნელოვანი მატჩი ავსტრიასთან. უეჭველი უნდა გავავსოთ დარბაზი, მეგობრებო, იმიტომ რომ დაიმსახურეს ბიჭებმა. წელს პირველად ითამაშეს ევროპის ჩემპიონატზე, შეგახსენებთ და აწი კიდევ ბევრი საინტერესო და მნიშვნელოვანი გამოწვევა გველის. კროკოჯიზე დაიდება დღეს, ან უკვე დაიდო, არ ვიცი, ინტერვიუ ცხოვრებაზესთან. ხელბურთშიც ყავს კვარა, ვინც არიცით. იცით რა მაქვს მე? გათამაშებას რა შეეხება, ამ ეტაპზე თავს შევიკავებ გათამაშებისგან. იმიტომ რომ ეს არის საქართველოში ერთადერთი ცხოვრებაზის მაისური. ნუ სახლში გქონდეს შეიძლება კიდე ოჯახის რომელიმე წევრს. ვიფიქრებ გათამაშებაზე, ოღონდ რამე წინაპირობა მჭირდება რა. ნახოთ რაღაცებს, რამეს დათქმას მოვიფიქრებ. ხა ესე ვერ გავისვრი ბუნდესლიგის ხელბურთის მაისურებს რა. ფეხბურთის მაისურები ყრია და ეს ხელბურთი ეგრე არ არის რა. როგორც მივხვდით, გერმანიაში ვიყავით სტუმრად ცხოვრებაზესთან, მე არა, ჩვენი მეგობრები და საინტერესო ინტერვიუ ჩაწერეს. ნახეთ კროკოჯიზე, აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი მეგობარი კროკოჯი. თორე ბევრი საინტერესო რაღაც გამოგრჩებათ. Ну, უჯარიმოდ თავისთავად უნდა გამოიწეროთ, იმიტომ რომ მე ძალიან დაცხება და დაგეზარებათ. სანამ ზაფხულის სიცხეები ჩააჭერს, მანამდე გამოიწერეთ უჯარიმოდ, დალაიქეთ ვიდეო და რა ვიცი, მადლობის მეტი, რა გვეთქმის, სამშაბათს შევხვდებით, მეგობრებო.